რა თქმა უნდა, მხოლოდ იმით ვერ შემოვიფარგლებით, რომ აი დღეს ჩვენ შევიძინეთ ავტობუსები და ამით მთავრდება ყველაფერი. არა, მეგობრებო, ქალაქი ვითარდება, წინ მიდის, იზრდება, ახალი პროექტები ხორციელდება. შესაბამისად, ყოველთვის საჭიროა, რომ ჩვენც თანხვედრაში ვიყოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტის თვალსაზრისით. ადამიანი, რომელიც დილით მიდის სამსახურში და გვიან ბრუნდება დაღლილი სამსახურიდან, ყველანაირი პირობა უნდა შეუქმნათ ტრანსპორტის თვალსაზრისით, რომ მან კომფორტულად შეძლოს გადაადგილება დაბრკოლებების გარეშე. დღეს ჩვენი ქალაქისთვის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ეს არის საცობები. თუმცა ჩვენი პოლიტიკით ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება ქალაქში გავხადოთ კომფორტული. საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა იყოს ყველასათვის ხელმისაწვდომი. და ამიტომ სადაც შესაძლებელია კვლევების შემდეგ, სადაც ვიღებთ შესაბამის შედეგს, ყველგან ვაკეთებთ საავტობუსე ზოლებს, რომ ავტობუსმა და მიკროავტობუსმა თავისუფლად შეძლოს გადაადგილება.